ჩვენ მაქსიმალურად დეტალურად განვიხილეთ შემოთავაზებული კონცეფცია საზოგადოებრივი კომისიის მიერ. ჩვენ ჩვენი მოსაზრებები უთხარით რიგ პუნქტებზე კონცეფციისთან დაკავშირებით. ჩვენთვის განსაკუთრებით საყურადღებო იყო და განვიხილეთ ასევე შემოთავაზებული საარჩევნო სისტემის მოდელი. როგორც კომისიის წევრებმა გვითხრეს, დაგეგმილია საზოგადოებრივი დარბაზის შექმნა, სადაც საბოლოოდ მოხდება ვარიანტების, შეთავაზებული ვარიანტების განხილვა. ჩვენ პოზიციებსაც სწორედ, როდესაც შედგება ეს საზოგადოებრივი დარბაზი, იქ გავაჟღერებთ და იმედი გვაქვს, რომ გათვალისწინებული იქნება, ასე რომ ეს პროცესი გაგრძელდება, ჩვენ მონაწილეობას მივიღებთ აუცილებლად საზოგადოებრივი დარბაზის საქმიანობაში. ჩვენ გვაქვს ჩვენი მოსაზრებები, იმიტომ რომ ჩვენ ეს საპარლამენტო, საპრეზიდენტო ინსტიტუტს შემოთავაზებული კონცეფცია არ ვარყოფს. თავისი როლი აქვს პრეზიდენტს ამ კონცეფციაში, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია, თავისუფალი დემოკრატები, რომ ბევრად უფრო ძლიერად უნდა იყოს წარმოდგენილი საპრეზიდენტო ინსტიტუტი ძლიერი საპარლამენტო კონტროლით. სწორედ ეს იქნება ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ჩვენს მოსაზრებებს საზოგადოებრივ დარბაზს გავაცხოთ ახლოს მომავალში. ნუ გაგვაცხრეს კონცეფცია, დავინტერესდი კონკრეტულად იმ საკითხებით, რაც ეხებოდა ადგილობრივ თვითმმართველობასაც, ეხებოდა საარჩევნო სისტემასაც, ძალიან საინტერესო შემოთავაზებებია. და მაგალითად რა შემოთავაზებაა, რო ვთქვათ? მაგალითად დიფერენცირებული საარჩევნო სისტემა, როდესაც საომჩეულ შეუძლია რამდენიმე კანდიდატს დაუჭიროს მხარე. პრეფერენცირებული უბრალოდ. ამიტომ ეს საკითხები იქნება სწორედ განხილვის საგანის საზოგადოებრივ დარბაზთან, როდესაც შეიკრიბება.